დღევანდელი შეხვედრის მიზანია ფსიქიკური ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის 2018 წლის შედეგების განხილვა და ასევე 2019 წლის პერსპექტივების მიმოხილვა და რეკომენდაციების გაზიარება, რომელსაც დღევანდელი შეხვედრის დროს უკვე ფსიქიატრიის დარგის ექსპერტები წარმოადგენენ, თუმცა კი სახელმწიფო პროგრამის ფსიქიატრთა ასოციაციის მიერ სამინისტროში უკვე შემოსულია სტანდარტები, რომლის განხილვაც მიმდინარეობს და ამ ახალი სტანდარტების დამუშავება მოხდება 2019 წლიდან. სტანდარტების მიხედვით მოხდება შესაბამისად ახალი განფასებების მიწოდება და რეკომენდაციების მიწოდება, ასევე ფსიქიკური ჯანდაცვის სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციებისა და დაწესებულებების. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისების განვითარებას და სამომავლო ხედვას. ეს შეხვედრა წარმოადგენს რეგულარული შეხვედრების ციკლის ნაწილს, რომელიც ეძღვნება ფსიქიკური მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას. მოგეხსენებათ, 2018 წელს უკვე გაიზარდა ფსიქიკური ჯანმრთელობის ბიუჯეტი, იგი იქნება ნაკლები, მაგრამ ზრდა 2019 წელს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გაზრდილი ბიუჯეტი სწორედ იმ ფორმით მივიდეს მომხმარებლამდე, როგორიც საჭიროა ადამიანებთან, ვისაც ეს სჭირდებათ. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს ხარისხის დოკუმენტები, სტანდარტი, მონიტორინგის ინსტრუმენტი, რომელსაც დაამტკიცებს სამინისტრო და რომელიც იქნება ამ ხარისხის გარანტი, რომ ეს ხარისხი ერთნაირი მთელი ქვეყნის მასშტაბით.